ახალგაზრდობა საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილია, რომელსაც ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკურ განვითარებაში წვლილი შეტანის დიდი პოტენციალი აქვს. ამ პოტენციალის სრული რეალიზებისთვის აუცილებელია სახელმწიფოს შექმნას სათანადო პირობები, მყისიერად უპასუხოს მათ გამოწვევებს და გაატაროს თანმიმდევრული საჯარო პოლიტიკა ახალგაზრდებისთვის და ახალგაზრდებთან ერთად. ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენთან სტუმრად არის ადვოკატი დავით გვირგვლიანი. მოგესალმებით დავით, მადლობას გიხდით სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ბატონო დავით, როგორ ფიქრობთ, რატომ მოტოვებინ ახალგაზრდები ქვეყანას? ახალგაზრდების გადინება ჩვენი ქვეყნიდან არის საკმაოდ ტრაგიკული მოვლენა, რადგან თითოეული თაობა არის პროგრესის მომტანი ქვეყნისთვის, ანუ ესე უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში. და თუ ჩვენ უშვებთ იმ მოცემულობას, რომ ჩვენი ქვეყნის ახალგაზრდობა ქვეყნიდან გადის, საბოლოო ჯამში მივიღებთ საკმაოდ მძიმე რეალობას. Და რატომ მიდიან ახალგაზრდები ჩვენი ქვეყნიდან? ძალიან კარგად ვიცით ყველამ და ფაქტურად თანატოლები ვართ ჩვენ და ისევე როგორც მე, ასევე თქვენც დარწმუნებული ვარ, ძალიან თქვენ ბევრი თქვენი მეგობარი ნახეთ როგორ წავიდა ამ ქვეყნიდან და ეს არ არის ერთი და ორი შემთხვევა. აი მაგალითად ჩემი სამეგობროდან უკვე ათეულობით ადამიანი არის წასული და თუ აქამდე თვითონ მიდიოდნენ იმისთვის, რომ თქვათ ევროპაში, ამერიკაში ან სხვა რომელიმე ქვეყანაში შრომით ბაზარზე თავი დაემკვიდრებინათ და საქართველოში ოჯახს დახმარებოდნენ, ბოლოს ძალიან მძიმე ტრენდს ვუყურებთ. საბოლოო ჯამში ოჯახებით მიდიან უკვე, როცა ადამიანი ორ მცირეწლოვან შვილთან ერთად ქვეყანას ტოვებს და იძახის, რომ ეს ხანმოკლე პროცესი არ იქნება მისთვის და ძალიან დიდი ხანი არაპირებს დაბრუნებას. ეს არის ძალიან მძიმე შემთხვევა. მინდა ვისაუბრო იმასთან დაკავშირებითაც, კარგად ვიცით მაგალითად თურქეთში სეზონურ სამუშაოზე როგორ მიდიან ახალგაზრდები და ძალიან მძიმე ფიზიკურ შრომას არტაკილობენ. იგივე მაგალითად პოლონეთის მაგალითი რო ავიღოთ, სადაც პოლონეთის საელჩოსთან ნებისმიერ დროს შეგიძლიათ მიხვდეთ და ნახოთ უწყვეტი რიგები საქართველოს მოქალაქეების. ეს რატომ არის განპირობებული? ეს არ არის განპირობებული იმით, რითიც ხსნიდნენ მაგალითად რაღაც მიკერძოებული მხარეები ამ ყველაფერს. თითქოს საქართველოში ახალგაზრდობას ეზარება მუშაობა, შრომა და ასე შემდეგ. არა, ეს ესე ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ არც თურქეთში, არც პოლონეთში, არც ევროპაში, არც ერთ ევროპის ქვეყანაში, არც ამერიკაში ფული არ ასხია ხეზე და იქ არავინ ამ ფულს არ კრიფავს. მათ უწევთ ძალიან მძიმე შრომის და ძალიან ტკივნეული გზის გაკვლევა, პირველ რიგში იმისთვის, რომ თავი დაიმკვიდრონ და მერე უკვე იმისთვის, რომ მოიპოვონ რაღაცა მინიმალური საარსებო მდგომარეობა სოციუმში. ანუ გახდნენ სოციუმის წევრები. ეს ხომ მხოლოდ ან მხოლოდ მუშაობაზე არ არის. აქ რომ უკვე ისინი ამ ქვეყნის ნაწილი და სოციუმის წევრები არიან, იქ ამ საფეხურამდე მისასვლელად ხალხს წლები ჭირდება, თუმცა ამ წლებთან ერთად არის ძალიან დიდი ფიზიკური და თუნდაც გონებრივი შრომა. ბატონო დავით, თქვენი აზრით, როგორი უნდა იყოს საქართველო, რომ არ მოხდეს ამდენი ახალგაზრდული ნაკადის გადინება? მე მიმაჩნია, რომ გამომწვევ მიზეზებზე ჩვენ ყოველთვის უნდა ვისაუბროთ თამამად. რატომ მიდის ადამიანი საშრომად პოლონეთში და რატომ არ რჩება ის საქართველოში? პირველი არის ძალიან მწირი ანაზღაურება, მაგალითად გარკვეული სუპერმარკეტების ქსელში. გაწყვეტინებთ, ანუ არ მარტო ანაზღაურებისთვის ახალგაზრდები მიდიან იქ უცხოეთში სასწავლებლად. სასწავლებლადაც ხო ესეა? აი რატო მიდიან საქართველოში, რატომ არ აქვთ ეგ პირობები, რომ აქ ისწავლონ? აი რატო არის აუცილებელი, რომ საზღვარგარეთ ისწავლონ? მოდით პარალელი გავავლოთ ამ ორ რაღაცას შორის. ერთია, როდესაც ადამიანი სასწავლებლად მიდის სხვა ქვეყანაში და თან ამ ყველაფერს თავისი შრომით აფინანსებს, ეს საკმაოდ ნორმალური გამოვლინება არის და ამაში სანერვიულო ჩემი აზრით საერთოდ არაფერი არა. თუმცა, როდესაც ადამიანი ქართულ შრომის ბაზარს ტოვებს და წლობით მიდის საკუთარ ოჯახთან ერთად ამ ქვეყნიდან და ასევე ამბობს შეიძლება საერთოდ აღარც დაბრუნდეს, აი ეს უკვე საგანგაშო არის. და გეტყვით რატომ? რა განსხვავება პოლონეთში შრომასა და საქართველოში შრომას შორის მაგალითად? პირველი ანაზღაურება, მეორე შრომითი გარემო და პირობები. ასევე შრომითი ბაზრის პრინციპი. საქართველოს შრომითი ბაზარი არის საკმაოდ არასამართლიანად მოწყობილი. არ არის ჯანსაღი შრომის გარემო და ასევე ქართველი დამსაქმებელი რადიკალურად განსხვავდება ევროპელი მისი კოლეგისაგან. და გეტყვით რატომ? ქართველი დამსაქმებლის ცნება და აღქმა დასაქმებული პირისადმი რადიკალურად განსხვავდება ნორმალური სხვა ქვეყნის
ვთქვათ, თუნდაც ნებისმიერ ევროპულ ქვეყნის და იქ მოღვაწე ბიზნესმენის შედვისაგან. აი წეგანს ამოდიათ სუპერმარკეტების ქსელზე, ქართულ შრომით ბაზარს ესმის ჩემი აზრით ამდაგვარად, რომ თუ მან სამუშაო დაიყვანა ვიღაცა, ალბათ მანის იყიდა. Თორემ როგორ შეიძლება ერთი და იგივე ადამიანი თქვათ მარკეტში კონსულტანტიც იყოს, მოლარეც იყოს, ამავდროულად თქვათ იყოს მერჩენდაიზერიც და ითავსებდეს დამლაგებლის ფუნქციასაც. Თან მუშაობდეს 24 საათიანი გრაფიკით და 500 ლარიც კი არ ქონდეს ხელფასზე. Აი, ძალიან მნიშვნელოვანია ხაზი გავუსვათ იმ დეტალებს, რის ნაკლებობას განიცდიან ჩვენ ქვეყანაში ეს ადამიანები, რომლებიც ტოვებენ საქართველოს საზღვარს და იმის იქით გადიან. უმეტესობა განიცდის საარსებო მინიმუმის ნაკლებობასაც კი. ასევე განიცდიან დეფიციტს განვითარების. ანუ ვერ ხედავენ თავიანთ პერსპექტივას ამ ქვეყანაში, ანუ შესაძლებელი თავიანთი თავის რეალიზებას ვერ მოახდენენ საქართველოში. დიახ, ეს არის საკმაოდ პრაგმატული და მძიმე მოცემულობა. Ჩვენ ყველამ კარგად ვიცით ასევე, რომ საჯარო სამსახურებით არც თუ ისე სამართლიანად არის მოწყობილი და პირდაპირები ვიყოთ და ვაღიაროთ, რამდენადაც მტკივნეული არ უნდა იყოს, ვაღიაროთ, რომ ნეპოტიზმის გამოვლინების ფორმები საჯარო სამსახურებში საკმაოდ ფართოდ არის წარმოდგენილი. ეს ნიშნავს იმას, რომ საჯარო სამსახურებშიც რაღაც განვითარება გარკვეულ იმ ხდომილებებთან არის დაკავშირებული, რაც პირდაპირ ნეპოტიზმისკენ შეიძლება მიუთითებდეს. გარდა ამისა, ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმაზეც, რომ კერძო სექტორშიც თუნდაც განვითარების ნაწილში საკმაოდ მძიმე რეალობა ჩანს, თუმცა კერძო სექტორი ბევრად უფრო მეტ საშუალებას გაძლევს განვითარდე, ვიდრე საჯარო სამსახური. მაგრამ ამ ყველაფრის მიუხედავად, კერძო სექტორშიც იმდენად მძიმე მდგომარეობა არის, რომ თქვათ, წლები იმუშაო ხუთ პოზიციაზე ერთად და ბოლოს მენეჯერად დაგნიშნო და ხელფასი 100 ლარით მოგემატოს, ახალგაზრდა ადამიანს ეს არ უღირს ალბათ თავის შრომად, იმიტომ რომ შესაძლებელია ის იაზრებდეს ერთ მოცემულობას, რომ იმ დოულაც, რასაც ის ცხოვრებაში შექმნის და მოასწრებს მანამდე, სანამ ის არის ახალგაზრდა. თქვენც დამიჯერით ალბათ ესე ფიქრობთ ან მალე ესე დაიწყებთ ფიქრს, იმიტომ რომ ის ენერგია, რაც ჩვენ ამ ასაკში დაგვაჩნია, გავადრო და აღარ გვექნება. Ანუ ჩვენი შესაძლებლობების მაქსიმუმი, რასაც ჩვენ უნდა მივაღწიოთ, რაღაც მაგალითად 45-50 წლამდე. ამ პერიოდის შემდეგ უკვე რაღაც მხრივ ჩვენმა ნაშრომმა უნდა გააგრძელოს ჩვენი ცხოვრება. ჩვენი შრომით უნდა შევძლოთ ის, რომ გქონდეს ჯანსაღი ცხოვრების გარემო, მივცეთ კარგი განათლება ჩვენ შვილებს, რომ მათ ცხოვრებაში გზა გაიკვლიონ და ამ შემდეგ. ეს ყველაფერიც თავისებურად ხარჯებთან არის დაკავშირებული. კიდევ ერთხელ იბადება კითხვა, ადამიანს, რომელსაც ერთდროულად სწხოვენ იყოს მოლარე ოპერატორიც, კონსულტანტიც, მერჩენდაიზერიც, დამლაგებელიც, არ ვიცი, დაცვის თანამშრომელიც და თან 500 ლარი აქვს ხელფასი და საერთოდ ზეგანაკვეთური შრომა რას ნიშნავს, მის დამსაქმებელს საერთოდ არ აინტერესებს და ამ დროს აქვს ანაზღაურება მაქსიმუმ 500 ლარი, რომელიც 200 ევროც არ არის, ამ ადამიანს მე მგონი ვერავინ ვერ მოსთხოვს, რომ დარჩეს საქართველოში და არასრულ 200 ევროზე იმუშაოს, იმიტომ რომ დიახ. Ай, როგორი უნდა იყოს ჩვენი ქვეყანა, რომ აი ეს ახალგაზრდები არ წავიდნენ პირველ რიგში, რა უნდა გავაკეთოთ, რომ ეს ნაკადი შეწყდეს? ანუ აღარ გაედინოს ეს ნაკადი, ახალგაზრდების ნაკადი, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ხანში ახალგაზრდები საქართველოში არ გვეყოლება. პირველ რიგში ნებისმიერი პრობლემის არსებობის დროს იქნება ეს სამართლებრივი საკითხები თუ რაღაც სოციალური მოვლენა. ყველაზე კარგი გამოსავალი არის პირდაპირ შევხედოთ პრობლემას. გავიაზროთ რა არის ეს პრობლემა და არ ვითაკილოთ ამ პრობლემის აღიარი. მოდით ვაღიაროთ, რომ ცხოვრობთ ქვეყანაში, რომელიც არის დაკონსერვებული. კი. ანუ ერთი მხარეც და მეორე მხარეც, მხარე რომელიც მართავს და მხარე რომელსაც უნდა რომ მართოს, ფაქტიურად იმ დაგვარ ფონს ქმნიან ქვეყანაში, რომ ეს ქვეყანა ვერ ვითარდება. როგორ ფიქრობთ, ამ ახალგაზრდებს ხომ არ უკლავს ეს სახელმწიფო შრომის უნარს, განათლების უნარს? ამ ახალგაზრდებს რეალურად განვითარების უნარს უკლავს ძალიან ბევრი ისეთი პოლიტიკური პარტია, რომელსაც ზედმეტი ამბიციები აქვს საკუთარ თავზე და წლებია ცდილობს ხელისუფლება ჩაიგდოს ხელში და ასევე ის ადამიანები, რომლებსაც თითქოს რაიმე ადეკვატური დასკვნის გამოტანა შეუძლიათ, თუმცა გამოდიან და იძახიან, რომ მაგალითად დამსაქმებელსა და დასაქმებულს შორის ურთიერთობა არ უნდა დაარეგულიროს სახელმწიფო. ჩვენ თუ ამ მოცემულობამდე მივალთ, ძალიან ბევრ ტრაგიკულ შემთხვევას ნახავთ, როდესაც სამუშაო შესრულების დროს
ხალხი რეალურად იღუპებიან იმის გულისთვის, რომ უსაფრთხო გარემოს დამსაქმებელი არ ქმნის სამუშაო ადგილზე. Პირველ რიგში თვალი გაუსწოროთ რეალობას ნიშნავს იმას, რომ გავიაზროთ ვინ ითხოვს, რას ითხოვს და რისი გაკეთება შეუძლია ამ ქვეყნისთვის. Რა რესურსი და პოტენციალი გაგვაჩნია ჩვენ იმისთვის, რომ ეს საკითხი რაიმე მხრივ პოზიტიურად შევცვალოთ. აი ახლა მე მაინტერესებს, რამდენად აქვს ახალგაზრდობას იმის პოტენციალი, რომ თავიანთი სიტყვა თქვან ქვეყნის მართველობაში. Მე მიმაჩნია, რომ საკმაოდ დიდი პოტენციალი აქვს. აი რა არის ამ ყველაფრისთვის საჭირო? ამ ყველაფრისთვის საჭირო არის ალბათ მათი მხრიდანაც მეტი ჩართულობა, მათი მხრიდანაც უფრო ბევრად მტკიცედ მოთხოვნა იმ ძირითადი აუცილებლობების, რაც მათ გააჩნიათ და დღის წესრიგში უდგათ. Და უფრო მეტი თუნდაც სამართლებრივი რეაგირება მათი უფლებების დასაცავად. Იქნება ეს გარკვეულ პოლიტიკურ ასპარეზებზე, სასამართლო პროცესებში, სამოქალაქო აქტივიზმის დონეზე. Ყველა შემთხვევაში ახალგაზრდებმა არ უნდა დაუშვან, რომ ისინი ჩამოაცილონ თავიანთი ქვეყნის მართველობას. Იმიტომ რომ ჩვენ წლებია ვუყურებთ, რომ პოლიტიკური ფიგურები არიან უცვლელი სახეები. ეს უცვლელი სახეები ხან ერთ ფრონტზე არიან, ხან მეორე ფრონტზე არიან და თავიანთი ერთი პოლიტიკური იდეოლოგიაც კი არ გააჩნიათ, რომელ მხარესაც დაუძახებთ თავიანთი ბელადი, იმ მხარეს იცვლიან შეხედულებას. Კი, ამ ყველაფრის ფონზე ჩვენი ახალგაზრდები ჩვენი ქვეყნიდან გარბიან და სამწუხაროდ მომავალში არ გვეყოლება ისეთი ახალგაზრდა, რომელიც შეძლებს ელემენტარული რაღაცა სიტყვა თქვას. Მოკლედ, ის საკითხი, რომ ახალგაზრდები თქვათ გადიან ქვეყნიდან, სასწავლო მიზნით იქნება თუ თქვათ რაღაც სამუშაო კონტრაქტებით გააჩნია, ანუ ჩვენ ამის შეზღუდვის უფლება რა თქმა უნდა არ გვაქვს, მაგრამ თუ ჩვენ გვექნება მათთვის ღირსეული შრომითი პირობები, ძალიან ბევრი ახალგაზრდა აქ დარჩება. Იმიტომ რომ მინიმუმ მათი ქვეყანა არის და აქ ბევრად უფრო უკეთ იგრძნობენ თავს. Ანუ საბოლოოდ იმ ეტაპზე მივიდივართ, რომ სახელმწიფომ უნდა შექმნას სათანადო პირობები, რომ ჩვენი ახალგაზრდები დარჩნენ ჩვენს ქვეყანაში. სახელმწიფომ პირველ რიგში თვალი უნდა გაუსწოროს ამ პრობლემას და უნდა იყოს მოტივირებული იმაზე, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოს ახალი თაობის წამოსვლას ნებისმიერ ასპექტში. იქნება ეს მეცნიერება, პოლიტიკა, სოციოლოგია, სამართალი, ნებისმიერი მიმართულებით. აი, ეს რადგან წამოიწყეთ კითხვასაც დაგისვა. რამდენად არიან ახალგაზრდები ჩართულები მაგ სფეროში, ანუ კულტურაში? Მე მინდა გითხრათ, რომ მაგალითად ჩემ სფეროში, სამართალში, სადაც ნუ პრაქტიკოსი ადვოკატი ვარ, მე ვხედავ ძალიან ბევრ კარგ ახალგაზრდას, ძალიან კარგი იურისტებს, რომლებიც საკმაოდ დიდ შედეგებს დებენ, არიან ძალიან მოტივირებულები. ფაქტიურად არ გამომივა გადაჭარბებულად თუ ვიტყვი, რომ ახალგაზრდების ახალი თაობის შემოდინებამ თუნდაც ჩვენ კორპუსში საერთოდ სხვა საფეხურზე აიყვანა ჩვენი პროფესია, საერთოდ სხვა გასაქანი მისცა ჩვენ პროფესიას და ძალიან დიდი მუხტი შემოიტანა თუნდაც მათი ბრძოლა და დამსახურება სამართლებრივ სფეროში. Მინდა კარგად ჩამოგიყალიბოთ და იცოდეთ ყველამ, რომ ზუსტად ამ ახალგაზრდების ძალიან დიდი დამსახურება არის იმ დიდ ცვლილებებში, რაც ჩვენ ქვეყანაში ხდება სამართლის კუთხით. იმიტომ რომ ძალიან ბევრმა მათგანმა საკმაოდ კარგი პრაქტიკის დანერგვა შეძლეს და ეს არ იყო ერთი და ორი დღის შედეგი, ეს იყო წლობით მუხლჩაუხრელი შრომის შედეგი. შესაბამისად, მე ჩემ სფეროში როგორც უყურებ, ძალიან საიმედო მდგომარეობა არის და ძალიან კარგი ახალგაზრდები მოდიან, როგორც სტუდენტები, ასევე დამწყები პრაქტიკოსი იურისტები და დარწმუნებული ვარ, რომ შემდეგი თაობა კიდე უფრო უკეთესი იქნება და კიდე უფრო უკეთესი. მთავარი არის ერთი რა. Თავარი არის, რომ ამ ადამიანებს ჩვენ დახურული კარი კი არ უნდა დაუტოვოთ, უნდა დაუტოვოთ ღია კარი. ყოველთვის მზად უნდა ვიყოთ, რომ მივცეთ გასაქანი, გაუშვათ წინ. მე მაგალითად ყოველთვის მოხარული ვარ, როდესაც ვინმე აი თუნდაც პრაქტიკული გამოცდილების მისაღებად მოდის და მაქსიმალურად ცდილობ ჩავრთო ცოცხალ საქმეებში, მივცე გასაქანი, მივცე მიმართულება იმისთვის, რომ მან საკუთარი თავი ამ პროფესიაში დაინახოს, ყველგან ასე უნდა გავაკეთოს. ახალგაზრდების უფლებების დაცვა და მათი მხარდაჭერა. ყველაზე კარგად ახალგაზრდების უფლებებს თვითონ ახალგაზრდებივე დაიცავენ, თვითონ თუ შექმნიან თავიანთ ირგული სამუშაო ჯგუფს, რომელიც მათივე უფლებების დასაცავად იზრუნებს, რაც უფრო მეტ ჩართულობას გულისხმობს, ეს საკმაოდ კარგ შედეგს დადებს. იმიტომ რომ ერთ თაობას ერთმანეთის ბევრად უფრო უკეთესმის, იმიტომ რომ როდესაც
თაობებს შორის არის რაღაც ასაკობრივი სხვაობა, იქ შეხედულებები, თუნდაც მენტალური საკითხები ერთმანეთისგან შეიძლება განსხვავებული იყოს, შეიძლება სხვადასხვა გვარად აღიქვამდნენ რაღაცა ფაქტებს და მოვლენებს. Შეიძლება მათთვის კონკრეტული ხდომილება იმდენად ტრაგიკული არ იყოს, როგორც ეს ახალგაზრდებისთვის არის, იმიტომ რომ ჩვენ შეჩვეული ვართ, რომ რაღაც უბრალოდ და ყოველგვარი თქვა გულის ტკივილის გარშე ვერ უყურებთ, თუნდაც მცირედ გადაცდომებსაც კი. Როდესაც ჩვენ მცირედ დარღვევაზეც კი რეაგირება გვექნება, ხვალ და ზეგ უკვე რაღაცა პროგრესს დავინახავთ, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ხმა უნდა ამოვიღოთ ყოველთვის. კი ბატონო, აი თუნდაც ერდოღანის მთავარი მიზანი რა იყო, თქვა იაპონიის მაგალითი რა იყო მეორე მსოფლიო ომის დროს დანგრეულმა იაპონიამ, მთელი თავისი თანხა ჩადო განათლებაში, იმიტომ რომ სჯეროდათ, რომ ის ფული, რომლითაც ვთქვათ, რაღაც შენობების რეაბილიტაცია უნდა გაეკეთებინათ, სჯობდა განათლებაში ჩაედოთ, იმიტომ რომ ეს ახალგაზრდები ბევრად უფრო უკეთეს ქვეყანას შექმნიდნენ და დღეს ტექნიკური მაგნატი არის და ფაქტურად პირველ ადგილზე არის იაპონია. ზუსტად იგივე საკითხი არის თურქეთის მაგალითი, ვთქვათ, მთელმა მსოფლიომ ჩვენ უკან უკრაინის დროშა გვაქვს პირველ რიგში, სოლიდარობა მინდა გამოუცხადო თითოეულ დაღუპულ უკრაინელს და მათ ოჯახებს, სრულიად სოლიდარული ვარ თითოეული ამ ადამიანისადმი და რაც შეეხება თქვათ უკრაინაში განვითარებულ მოვლენებს, ყველას პირზე აკერია ბაირაქტარი. რა არის ბაირაქტარი? ვინ იყო სელჩუკ ბაირაქტარი? ქონდა საშუალება სელჩუკ ბაირაქტარს, რომ მსოფლიოს წამყვან უნივერსიტეტებში ესწავლა და მიიღო იმ დონის განათლება, რომ შეიქმნა საკმაოდ ძლიერი და ანგარიშგასაწევი იარაღი. ეს ყველაფერი მას მიცა სახელმწიფო. შესაბამისად, ჩვენმა სახელმწიფო უნდა მისცეს ახალგაზრდებს იმისკენ წასვლის საშუალება, რომ მათაც დახვეჭონ თავიანთი საშუალება და შეიძლება რომელიღაცა ჩვენმა, ვთქვათ, ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტმა ბაირაქტარზე 10ჯერ უფრო მეტად ძლიერი რაღაც გამოიგონოს. კი ბატონო, საბოლოოდ მივიდეთ იმ დასკვნამდე, რომ ახალგაზრდობა ესაა საუკეთესო ძალა. ახალგაზრდები ქმნიან ახალ ისტორიას და ჩვენ არ უნდა დავთმოთ ისინი და არ უნდა გავუშვათ ჩვენი ქვეყნიდან. Და სახელმწიფომ უკვე დღეს უნდა მოიმოქმედოს ისეთი პირობები, რომ ჩვენი ახალგაზრდების ნაკადი არ გაედინებოდეს სხვა ქვეყანაში. თანამედროვე საზოგადოებაში ახალგაზრდები აუმჯობესებენ სამყაროს. ეს გადაცემა თავისუფალი სიტყვა, ჩვენ კი მის წამყვანები მარია მულაძე და მარიამ ცარცე გახლავართ. Madlobas girdit, chven. Madlobat kven mozoistvis, madlobat.